მოდი რა, ვაიმე. ხო, ეხლა დედა. ხო, ხო. ჩავდრი. ხო, მოდი აბა. ხო. მატარა დედა! ვაიმე დავითი. პაატა გულიაშვილის იუმორისტული გუნდი წარმოგიდგენთ. აი ეხლა შენ მისმინე. შენ იცი რას გეტყვი, აი დამყვირი ხარ თორე მართლა გაგსვამ გარეთა. უკვე აი შენა. ეს რითი გაწმინდე? გემრიელად საპნიანი წყლითა ჩავრეცხე. დავიღუპე. რატო? ყოველ შაბათ-კვირას. მოდი რა, შენ გაგიმუქს. სულ სიყვარულით იყავ დამწვარი და არა კიდე ფეჩის დაღვერდლი და დაიცა შაგი დგა. ჩავდგე. მიხო და მარო. მამა პლატა რო არის? რა მამა პლატა, ქალბატონო. რას აკეთებ? შიგნით არის შესული კაცო. რა ხდება აქ, ჰა? რას აკეთებ? კოლა. მაიცა კაცო ესა ის არ არის რაც შენი. ყოველ შაბათ-კვირას 22 საათზე მიხო და მარო რუსთავი ორზე.